გაგებოთ განუხმაურო განცხადებას, რომელიც კეთდებოდა და გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის და პოლიციის წინააღმდეგ. რაღაც ერთი და იგივე ხასიათის და შინაარსის განცხადებები კეთდება ბოლო დღეების განმავლობაში, მათ შორის გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებითაც გაკეთდა დღეს განცხადებები უმცირესობის მხრიდან სრულიად უპასუხისგებლო. და ცილის მწამებლური განცხადებები, რომელსაც აქვს ერთი კონკრეტული მიზანი, პოლიციის დისკრედიტაცია, და როდესაც დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას და მინისტრს ხარიბაშვილს ამბრალებენ იმას, რომ თითქოს ის პოლიციის მუნდირს ვერ იცავს და პოლიციელების ღირსებას ვერ იცავს და პირიქით მისი ქმედება აყენებს შინაგან პოლიციის საქმიანობას, ამასთან დაკავშირებით მე სწორედ როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე საგანგებოდ ვეხმაურები და მინდა განმოცხადო. პოლიცია დღეს როგორც მუშაობს იმ მეთოდებით, რა მეთოდებითაც ის ხელმძღვანელობს, ასეთი მეთოდები არ გამოყენებულა არასოდეს სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში. მე ძალიან კარგად მახსოვს ბლანო მერაბიშვილის პოლიცია, რომელიც სკანდირებდა პრეზიდენტის სახელს. კარგად მახსოვს 7 ნოემბერს პოლიცია როგორ არბევდა მოქალაქეებს, 6 მაისს როგორ თხრიდა პლასტიკური ტყვიებით თვალებს მომიტინგეებს. კარგად მახსოვს აპრილის დღეებში როგორ ცემდნენ აქციის მონაწილეებს სახლში დაბრუნებულებს, კარგად მახსოვს 26 მაისს როგორ დაარბიეს მოქალაქეები. პოლიცია გამოიყენებოდა როგორც პოლიტიკური იარაღი. კარგად მახსოვს და კარგად ვიცი თეთრაძის საქმეში რა მოხდა და ცოტა ხანში დეტალებს შეიტყობ, როგორ აწამეს ეს ადამიანი პოლიციაში მისული და გაგახსენებ გორჯომში მიყვანილი ხაშურში პოლიციის განყოფილებაში მოწმის სახით აკითხული ადამიანი, რომელიც თითქოს კიბის უჯრედებიდან ჩამოვარდა და მან სიცოცხლე იქ დაამთავრა. აი ასეთი პოლიციის შემდეგ დღეს ოდესაც ღარიბაშვილის მიმართ კეთდება განცხადებები, რომ თურმე მისი პოლიციელების ეწოლა სახდენენ ადამიანებზე, ეს არის სამარცხვინო განცხადებები. ბექა გოჩიაშვილის საქმესთან დაკავშირებით მინდა ასევე საგანგებოდ გამოვეხმაურო ამ ფაქტს. მე პირადად ვესაუბრე ვინის ბექა გოჩიაშვილის დაკითხვას მისი მშობელი ესწრებოდა. შინაარსობრივ მხარეს არ შევეხები, რომელიც ბევრ უცნაურობასთან არის დაკავშირებული და ეს გამოძიების საქმეა, ამ ფაქტს შეაფასებენ და არ ვიცისრებად გავაკეთო განცხადება, მაგრამ რაც შეეხება დაკითხვის პროცედურას, მას განუმარტეს უფლებები, საპროცესო მოვალეობები, ის შესაძლო საფრთხეები, რომელიც შეიძლება მას დაკისრებოდა. მის მიერ არასწორი ჩვენების, ანუ ერთ საწინააღმდეგო ჩვენების მიცემის, ან ცრუ ჩვენების მიცემის შემთხვევაში, რაც იყო გამოძიების და პოლიციელის მოვალეობა, რასაც არაკეთებდა არასოდეს, თითქმის არასოდეს არაკეთებდა წინა ხელისუფლების პერიოდში პოლიციელი გამომძიებელი და არ უმარტავდა ამ უფლება მოვალეობებს მოქალაქეებს მოწმის სახით დაკითხვის დროს და ასე შემდეგ. როდესაც ეს უკვე დღეს, როდესაც პოლიცია სრულიად ახლებური მეთოდით იწყებს მართლაც მუშაობას. ასევე მინდა საგანგებოდ გამოვეხმაურო გუშინდელ ფაქტს. გუშინ, როდესაც ზუგდიდში მიმდინარეობდა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა, მე პირადად ჰქონდა საუბარი პოლიციის სამხარეო პოლიციის უფროსთან რამდენჯერმე, ბატონ ლევან შონიასთან, რომელიც ძალიან მაღალი პასუხისგებლობით მოიკიდა ის და მისი პოლიციის მთელი შემადგენლობა იქ არსებულ ვითარებას, მათ გააკეთეს ყველაფერი იმისთვის, რომ ის დაძაბულობა, რომელიც იყო შექმნილი, განმუხტულიყო და უცელესობის უფლება ყოფილიყო დაცული. პირადად ჩემგან იყო ესეთი წინადადება და თხოვნა და მაქსიმალური მობილიზება გაკეთდა და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე პოლიციელი აქციის მონაწილე პოლიციამ დააკავა ადმინისტრაციული წესი, რაც ასევე არ მახსოვს წინა წლებში, როცა პოლიციელები დანაშაულ ჩადიოდნენ არათუ ადმინისტრაციულ გადაწყვეტილებას. ასე რომ დღეს, როდესაც გიგი უგულა აკეთებს განცხადებას ღარიბაშვილის წინააღმდეგ და არ მოწონს ასეთი შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს არის ღიმილის მომგვრელი და კომიკური, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხედავს საზოგადოება დღეს როგორი მეთოდებით მუშაობს პოლიცია. ძალიან მწარე და ძალიან მძიმე თავსოს იმ პოლიციელების ქმედებები, რომლებიც მოქალაქეების უფლებებს აღარ. ჩემი კომიტეტიდან არის მამამართლა ასობით განცხადება გაგზავნილი მთავარი პროკურორის სახელზე რეაგირებისთვის, რომელიც ეხება სწორედ პოლიციელების მიერ ადამიანის უფლებების დარღვევას და ეს იყო სწორედ მერაბიშვილის სანაკებო პოლიცია, რომელიც პოლიტიკურ იარაღად იყო ქცეული. დღეს პოლიცია აქვს პირდაპირი დავალება მიცემული, რომ ადამიანის უფლებების დაცვით და მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვით და მათი ინტერესების დაცვით უნდა იმოქმედო. აი ეს მეთოდი საგანგებოდ გამეკეთებინა ეს განცხადება, იმიტომ რომ ბოლო დღეების განმავლობაში მიზან მიმართულად მიდი შედება შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ. ძალიან კარგად მისმის, რატომაც ეს აფთხობს როგორც ჩანს ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ მეთოდები, რომელიც დღეს არის გამოყენებული პოლიციაში, ასე
ასეთი მეთოდები, მართლაც კანონის შესაბამისი მეთოდები, მათთვის ეს არის მართლა ძალიან უცხო, იმიტომ რომ ისინი სულიად ბარბაროსული და ველური.